ვინი ბრძოლებს აჭარაში უმაღლეს საბჭოში პირველობისთვის. Სამი წამყვანი პარტიის სიის პირველი ნომერი უკვე ცნობილია. ლევან ვარშალომიძე, კობაჩხეიძე და დავით ბერძენიშვილი რეგიონის საარჩევნო კამპანიასაც უხელმძღვანელებენ. Როგორია უკვე გაცხადებული კანდიდატების სამომავლო გეგმები? მიუხედავად იმისა, 10 დღის წინ სამშობლოში ზარზე იმით აბრუნებულმა ლევან ვარშალომიძემ პირობა დადო, რომ მედიასთან ამჯერად მაინც იქნებოდა გახსნილი, სამომავლო გეგმებზე სასაუბროთ ჩვენთვის დრო დღესაც ვერ გამონახა. Როგორც ერთ ყოფილ პრემიერ-მინისტრს აჭარის ვარშალომიძეს, ისე მეორე ყოფილ უკვე პრემიერ-მინისტრ ხაბაძეს, კენჭი ვიყაროთ იქ, სადაც დაბადებულ ვარ, გავზრდილ ვარ, სადაც გვიცნობენ. იქნება თუ არა 8 ოქტომბრის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში დავით ბერძენიშვილის მთავარი კონკურენტი, რეგიონის ყოფილი თავმჯდომარე არჩილ ხაბაძე უცნობია. ამ ეტაპისთვის გარკვეული ნაციონალური მოძრაობის სამომავლო გეგმებია, რომლის მთავარი ხაზიც აჭარაში ლევან ვარშალომიძის კანდიდატურაზე გადის. რა არჩევანს გააკეთებს ბათუმის სამთვეში? აჭარაში რესპუბლიკური პარტიის სიის პირველი ნომრის დავით ბერძენიშვილის პასუხი ასეთია. რესპუბლიკური პარტიის გათვლაც ასეთი არის, რომ მას არ სურს არც უკვე დაძლეული წარსულის ნაციონალური მოძრაობის მოძლიერება და არც დასაძლევი აწყოს ქართული ოცნების, არც თუ წარმატებული ხაბაძის პირობებში პოლიტიკური ხელმძღვანელობის დარჩენა. ამიტომ რესპუბლიკელები, მე პირადად, უნებრივია მათი ალტერნატივა ვიქნები აჭარის უმაღლეს საბჭოს საარჩევნო კამპანიაში. რესპუბლიკური პარტიის მსგავსად აჭარაში სიის პირველი ნომრის ვინაობა ოფიციალურად ცნობილია ნაციონალურ მოძრაობაშიც. ვის მიიჩნევს ლევან ვარშალომიძე კონკურენტად? რა შანსები აქვს და მოლოდინი? როგორია მისი სამოქმედო გეგმა? 4 წლიანი პაუზის შემდეგ საქართველოში ზარზე იმით დაბრუნებულმა და ნაციონალური მოძრაობის სიის პირველმა ნომერმა, მიუხედავად დაპირებისა, პირველში ბათუმს გამიხარდა თქვენთან შეხვედრა. ჟურნალისტებთან მოწყენილი ვიყავით, ბოლო 2 წელი არ ქონია კონტაქტი და დღეს შემდეგ უკვე მუდმივი კონტაქტი გვექნება. დეტალებზე სასაუბროთ დღეს ჩვენთვის ვერ მოიცალა. ჯერჯერობით არ არის დადასტურებული, თუმცა ლეიბორისტული პარტიის საჭერის ორგანიზაციის საარჩევნო სიის პირველ ნომრად მოიაზრება ჯელალ ქიქავა. ბათუმის საკრებულოს ფრაქცია თავისუფალი დემოკრატების თავმჯდომარე კობაჩხეიძე კი ადასტურებს, რომ სიის პირველ ნომრად მის კანდიდატურასთან დაკავშირებით კონსულტაციები მიმდინარეობს. უმაღლეს საბჭოში გადასვლასთან დაკავშირებით შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ არის ამაზე კონსულტაციები და გეგმავთ, რომ წინააღმდეგობა გაუწიოთ ყველა იმ ძალას, რომელიც ცდილობს, რომ იმ ორ ძალას, რომელიც ცდილობს, რომ მხოლოდ ორი პოლუსის იმიტაცია შექმნას ჩვენ საზოგადოებაში. ჩვენ მზად ვართ იმისთვისაც, რომ მოსახლეობას დავანახოთ, თუ როგორი შეიძლება იყოს უკეთესი ხელისუფლება. ამ დრომდე უცნობია, ვინ ჩაუდგება სათავეში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საარჩევნო კამპანიას აჭარაში.